მოგესალმებით ძვირფასებო, წარმოგიდგენთ ფახლავას მომზადების დაპირებულ სრულ ვიდეოს. ნაჩვენები არის ყველა ინგრედიენტი, რაც დაგვჭირდება მომზადებისათვის. პირველ რიგში მოვამზადოთ სიროფი. ქვაბში ვასხამთ წყალს, ვაყრით შაქარს, ვამატებთ თაფლს და ვადუღებთ დაახლოებით 25-30 წუთი. გასგურიდან გადმოდგმამდე კი ვაწურავთ ლიმონს. თანვე ვადნობთ კარაქს, ცხიმწასმულ ჟარონაზე კი ვაწყობთ ფენებს. ფენებს ზემოდან გადავუსმევთ გავნარ კარაქს. შუა ფენაზე კი მოვაყრით ნიგოზს. დავჭრით რომბისებურად და მოვათავსებთ ღუმელში 180-200 გრადუსზე ზედაპირის მობრაწვამდე. ამას ყველაფერს დაახლოებით დასჭირდება 10-15 წუთი. ბოლოს კი ზედაპირზე მოვასხამთ მომზადებულ სიროფს. მივირთვათ გემრიელად. გვერდის გამოწერა არ დაგავიწყდეთ. ქუქ ვაიბიკო, კიდევ ბევრ ლამაზ ვიდეოს გვპირდებათ.